რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადრეულ ეტაპზე გამოვლენას დაავადების, როგორც ყველა შემთხვევაში, განსაკუთრებით ეს ეხება ათვისებიანი სიმსივნეების შემთხვევებს. საშვილოსნო სყელის კიბო 281 ახალი შემთხვევით კვლავ შედის ათვისებიანი ახლაწარმონაქმნების ხუთეულში და მის შემთხვევათა დაახლოებით ნახევარში გამოვლინდება მესამე და მეოთხე სტადიაზე. შესაბამისად, სულ უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენას, სკრინინგს, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ ავადობისა და სიკვდილობის შემცირებას ზუსტად ნაადრევი გამოვლენის გზით. თუმცა სკრინინგის პროგრამის ესეთ გამოწვევას მაინც წარმოადგენს მოცვის მაჩვენებელი, პროგრამაში ჩართულობის მაჩვენებელი და მისი გასაზრდელად ჩასატარებელ ღონისძიებათა შორის სხვა ელემენტებს შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი საინფორმაციო კამპანიას ზუსტად, რომელიც აი ასეთი ინფორმაციის გავრცელებისთვის იგეგმება ხოლმე და ზუსტად ახლა იანვარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საშვილოსნო სკოლის კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვეა. ამ დროს ერთი მხრივ ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ პაციენტებს, მეორე მხრივ ვახორციელებთ კიბოს პრევენციული ღონისძიებების შესახებ, კონკრეტულად სკრინინგის შესახებ, ცნობიერების ამაღლებას, მისი სარგებლის შესახებ ინფორმაციის გავრცელებას, რათა მოსახლეობამ დროულად მიმართოს აი ამ პრევენციულ ღონისძიებებს, ჩაიტარონ კვლევების სკრინინგის ფარგლებში და იყვნენ დაცულები. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ დროს არანაირი ჩივილი არ უნდა ქონდეს ადამიანს, ან ჯამრთელ მოსახლეობაზეა საუბარი. ან ჩივილი არ უნდა იყოს მომართვის მიზეზი პირიქით, რაც უფრო კარგად გრძნობ თავს, მით უფრო მეტად უნდა ჩაერთო აი ამ სკრინინგის პროგრამაში, რაც ზუსტად აი მას გულისხმობს ადრეულ ეტაპზე გამოვლენას, თუ რაიმე იქ პათოლოგია არსებობს. თუმცა დაგვიანებული დიაგნოსტირება სწორედ ამას გულისხმობს, რომ სანამ არ იქნება ჩივილები და სიმპტომები შემოწუხებელი, ხშირად ისახდება, რომ ქალები არ მიმართავენ პროფილაქტიკურ გამოკვლევებს. ზუსტად ამას ელოდებიან ხოლმე, რომ აი მე ჩივილი არ მაქვს და ამიტომ არ მიმართავს. ეს არასწორია სკრინინგთან მიმართავით. რა თქმა უნდა, ჩივილების შემთხვევაში უნდა მიმართოს შესაბამის სპეციალისტს, თუმცა ვიდრე ეს შორსწასულ შემთხვევასთან გვექნება საქმე, მანამდე სკრინინგის პროგრამაში უნდა ჩაერთოთ და ჩაიტარონ ის პრევენციული კვლევები, რაც ეთერ აი იმ შემთხვევაში, თუ ქალს არაფერი არ აწუხებს და უბრალოდ პროფილაქტიკის მიზნით მან რაღაცა პერიოდულობით უნდა იტაროს ეს გამოკვლევა, რა სიხშირით არის საჭირო მიმართოს ექიმს? საშვილოსნო სკელის კიბოს სკრინინგი ტარდება 25-დან 60 წლის ჩათვლით ასაკობრივ კატეგორიაში ყოველ 3 წელიწადში ერთხელ. თუმცა თუ პირველადი სკრინინგის დროს რაიმე პათოლოგია გამოვლინდა და ნებისმიერი ნორმიდან გადახრა, ამ შემთხვევაში სარეკომენდაციო პერიოდი შემდეგი ვიზიტის უკვე მცირდება და უფრო მალე ხდება ამ ადამიანის დაბარება განმეორებით ვიზიტზე. ეს შეიძლება იყოს 6 თვე, 1 წელი და ასე შემდეგ და ესეც პროგრამის ფარგლებში უფასოდ ტარდება ეს კვლევებიც. რაც შეეხება პაპილომავირუსის საწინააღმდეგო აცრას, რომელიც სწორედ პრევენციის ერთ-ერთ საშუალებად მოიაზრება საშვილოსნო სკელის კიბოს წინააღმდეგ ბრძოლაში, აი ამის შესახებ რა სტოდ ვისთვის არის ეს მიზანშეწონილი, რა ასაკში ხდება მის გაკეთება? Yeah. საშვილოსნო სყელის კიბოს პრევენცია შესაძლებელია. ეს ყველა კიბოს შემთხვევაში არ გვაქვს ამის სიფუფუნება, ასე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გამომწვევი ვიცით აი ამ კონკრეტული კიბოსი და ეს, როგორც აღნიშნეთ, არის ადამიანის პაპილომა ვირუსი. შესაბამისად, ადამიანის პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია და რეგულარული სკრინინგი უზრუნველყოფს თითქმის 100%-იან დაცვას იმისთვის, რომ არ განვითარდეს საშვილოსნო სკელის კიბო. ჩვენ ქვეყანაში ტარდება როგორც სკრინინგი, ასევე ვაქცინაცია, რომელიც გოგონებში ტარდება და მნიშვნელოვანია, რომ ის კესობრივი ცხოვრების დაწყებამდე ჩატარდეს. დაახლოებით 12-14 წლის ასაკში, 9 წლის 9-10 წლის ასაკიდან იწყება და 14 წლის ასაკამდე შესაძლებელია ჩატარდეს ეს ვაქცინაცია აბსოლუტურად უფასოდ.
Это такое нахсанет медиисроли, мусахлобис информирабулобис газрдис толсазресит. Изрдебатура информирабулобис мачуэнебеля, и рогуршия пасабдит срочно, потому что это рамденимец листы рогори, муцемулоба тадгас рогори. Чуэн, ола наэрот тилоб тромес газрдот информации смитодеба. Тумца, эспирдапир унда айсахос, схуагонис дебептан эртат, радкма унда эсмхолот эсвэр газдис муцвис мачуэнебас, маграм муцвис мачуэнебелип, ирдапир мюти тепсимазе ту рамденат чартулия мусахлеба. Да, радкундат лидан слам да есть мачуэнебели издеба, программа шчартулобис мачуэнебели, тумца им мачуэнеблам де рац скринингист арматебул программа с гулисхмобс да моицав самот самоздат процентиан моцвас джергиде в шорсари. Амитом чуэн са информацио кампания птан эртат взрдит вас откат географиул хелмисад домобас мушаобт организабули скринингист программист дан эргазе рац моицав с персоналур моцвас калебис. А себе перволаде жандатус рголис экимептан, это матироли арис умнишнелованеси пациентебис, ан мукалакеебис, скрининги статусис контролис туалсазрисита, мети информациис мицодебис туалсазрисита, амитом комплексурия эс самушавеби, расац чуэнцавт. Тумца майнц беври арис кидев гасагетабели. Арис туре сашулосно скалис кипос ганвитарабис саптхе упромет адак аушрабули райме конкрету ласактан. Да, уже дромель мяса кобрюч губчи ту в линдеба упрохшира, да, шем тхове. Да, рекорд смогахсен, это оздахутит лидан изгреба скрининги, да, оздахутитен самцам, да, эс сасак и шерчеулия, кидан гамом динаре, ром амасакши колазе хширия. Тумца ам категория шиц шегуцлия гамов от тахлобит, ормоц дахути, ормоц датиц ли сасак и родесац, эс кибо про метати ченс тавс, и кидан гамом динаре ром, Титом папилломавирусули инфекция, შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში იყოს ორგანიზმში და ჯერ კიბოსწინარე დაავადებები განვითარდეს, შემდეგ ის გადაიზარდოს თქვა კიბოში, ამიტომ ის პერიოდი, როდესაც ინფიცირებიდან დაავადების გამოვლენამდე, აი ეს ის დროა, როდესაც ეს დაავადება ვითარდება. Да, зустат ეს ასაკია, როცა უფრო მეტია საშულოსნო სყელის კიბოს შემთხვევები. Да, ერთსაც კითხავთ, თუ შეიძლება ადრეული დიაგნოსტირების შემთხვევაში რამდენად კეთილ საიმედო არის მკურნალობა? Აი ამას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ უა დავიწყოთ? Практикулат 100%-იანია გამოსავალი დადებითი შედეგის თვალსაზრისით, იქიდან გამომდინარე, რომ адреул этапзе, чуэн шегуйцлия арам холот адреули стадии скибос, арамет кибос цинаре давадебебис гамовленац. Акэдан ромлис мкурналоба кацилебит мартивия, да раткмаунда асэвэ харчтепектория, видра шорстасули формебис. Да сам клиникури туалсазрисит абсолютур гамуджамртелеба сицо. Самитом удидеси мнишунелоба акс зогадат хола давадебишем тховаши, маграма айс эхаратганат сауброд сашулосно скалис кибозе, ам шемтхуаши критикулат мнишвенолования адреул этапзе гамовлена, радган и 100%-იანი гамуджамртелебис сацин дария.